როგორია თქვენი პოზიცია, ბატონო ვაჟა, მოდი თქვენგან დავიწყოთ ქალაქისა და თემის გაერთიანების შესახებ. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს ხელისუფლების დეცენტრალიზაციის გზაზე ერთგვარი შეფერხება? Ну там дрозе როცა ხდებოდა ეს გაყოფა ჩვენი გუნდი, ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამას აპროტესტებდა, ვინაიდან ეს დაკავშირებული იყო გარკვეულ ხარჯებთან და მართლაც ასე გაწეული იქნა გარკვეული ხარჯები, შენობა ნაგებობების რემონტები, გაყოფა ორი სუბიექტის და აქედან გამომდინარე არ იყო მართებული, რომ მაინც დამაინც ეს ასე დასრულებული იყო, მაგრამ ეხლა როცა ეს ყველაფერი შესრულებულია, ხო და ეხლა ეს უბრუნდებით ის საწყის, ხო არც ეს მიმდაჩნია სწორედ, იმიტომ რომ ხარჯი ყველაფერი გაწეულია და ასე ექსპერიმენტებისათვის ფულის ხარჯვა და გადაყრა, ჩვენ არ აქვს იმის ფუფუნება, რომ ექსპერიმენტებისათვის ფული ხარჯვა. თავი რომ დავანებოთ ფინანსების არაერთ, მაგრამ ფიქრობ, რომ თუ ექნება სწორი მიმართულება, სწორი მმართველობა, ეს ხელს არ შეუსლის რაიონის განვითარებას, თუმცა დამოუკიდებლად არსებობა გაცილებით მეტ ჩანს მიცემდა თითოეულ ქალაქსაც და სოფელსაც. დიდი მადლობა ბატონო ზაზან, თქვენი პოზიცია ძალიან საინტერესოა. თქვენ ახსენეთ საუბარში, რომ თავის დროზე ძალიან კარგი იყო და ამან თავისი შედეგი გამოიღო კიდეც ისმისაც, ის რომ ქალაქი და თემი ცალ-ცალკე ვითარდებოდა, ცალ-ცალკე ბიუჯეტი ჰქონდა. თქვენი გადასახედიდან თქვენ იყავით პირველი გამგებელი, ვინც აი ასე ცალკე გამოყოფილ თემს ხელმძღვანელობდა და ძალიან კარგად იცით შედეგებიც, შეგიძლიათ ეს ციფრებითაც დაასაბუთოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა გაერთიანებულიყო თუ არა ისევ თემი და ქალაქი და ეს რეალურად მიგვიყვანს თუ არა დეცენტრალიზაციამდე, თუ ჩვენ დავბრუნდით უკან წარსულში? ნამდვილად მე ვახსენე, რომ 2014 წელს მართლაც მნიშვნელოვანი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, გაყოფილიყო ქალაქი და თემი ახალციხის მუნიციპალიტეტებისათვის. რამდენადაც მნიშვნელოვნად მიეცა საშუალება როგორც ქალაქის დასახლებას, ისე ჩვენ სოფლებს ახალციხის, განვითარებულიყო ინფრასტრუქტურა და ინფრასტრუქტურის განვითარება მოგესალმებით ძირითადად დამოკიდებული არის იმ ბიუჯეტზე, რომელიც ბიუჯეტდაც იმართება მუნიციპალიტეტი. 2013 წელს, მინდა თქვა 2014 წელს გაყოფამდე მუნიციპალიტეტი ჯამში, ორივე მუნიციპალიტეტის 7 მილიონი იყო დაახლოებით, აქედან 3.300.000 შეხვდა თემის მუნიციპალიტეტს, რაც უკვე დღეს უკვე თითქმის ხუთჯერ არის გაზრდილი. და სწორედაც იმ სტორმა მიდგომებმა მოგცა ჩვენ საშუალება, რომ აღვერიცხა თითოეული მიწისნაკვეთი, თითოეული ქონება. მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი თემის დასახლებაში, არც ერთი შენობა და ნაგებობა, რომელიც იყო და ფლობდა მუნიციპალიტეტი, თითქმის არ იყო რეგისტრირებული. ამის შესაძლებლად არ იყო მუნიციპალიტეტის ბალანსზე? დიახ, შესაბამისად უამრავი საწარმოები მიწა, რომელიც კომერციული ფართები იყო ასე შემთხვევაში, არ იყო რეგისტრირებული და შესაბამისად ჩვენმა მიდგომებმა იმ მართველი გუნდის სტორმა გადაწყვეტილება და შესაბამის ცვლილებებმა საგადასხო კოდექსში და სხვა ასე ვთქვათ შესაბამის აქტებში სწორედაც გამოიწვია ის, რომ მოხდა ბიუჯეტის გაზრდა, რამაც მოხდა საშუალება საკმაოდ ბევრი პროექტი განხორციელებინა. ეს აისახება როგორც გზების სასმელი წყლების დახოვით, 52 კილომეტრი გზა დავაგეთ ჩვენ სულ აი ამ პერიოდის განმავლობაში. 2014 წლიდან დღემდე. ახლა რა იქნება, როდესაც ერთიანდება თემი და ქალაქი და აღარ გვექნება ცალ-ცალკე ბიუჯეტები? 8 საბავშვო ბაღიდან უკვე 16 საბავშვო ბაღი გვქონდა. ასევე პარალელიზმში განვითარდა ქალაქიც. აქ მარტო არ ვიტყვით, რომ თემი განვითარდა, ქალაქში თითქმის ყველა ქუჩა დაგებულია, მიმდინარეობს მოგეხსენებათ, ყველა ვხედავთ ქალაქის სკვერების, პარკების და მიმდებარე ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციები. ამ შემთხვევაში მოხდება ისევ და ისევ მართლმადიდებლურმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბიუჯეტების შემცირება არ მოხდება, როგორც ადგილობრივი შემოსავლების, ისევე ცენტრალური ბიუჯეტიდან და რეგფონდებიდან გამოყული თანხები, რაც წლების მანძილზე გამოიყოფოდა ორივე მუნიციპალიტეტისათვის, ეს გაერთიანდება და მოხდება ერთი მთლიანი ბიუჯეტი. ეს იქნება დაახლოებით 25 მილიონზე მეტი საკმაოდ, და ასეთი ბიუჯეტი რეგიონში ნამდვილად არავის არ აქვს და ბევრს, ალბათ მუნიციპალიტეტსაც, ძალიან ბევრი გაკეთების საშუალებას მოაქვს. ერთი მინდა ვერ დაგეთანხმებით, ყველა ქუჩა დაგებულია, არის ქალაქში დაჩენილი შიდა ქუჩები, სადაც ჯერ კიდევ ეს სამუშაოები არ დაწყებულა ან არ არის დასრულებული, სოფლების ნაწილში რჩება ინფრასტრუქტურული პრობლემა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გაერთიანების მიუხედავად ბიუჯეტი იმდენად მოცულობითი იქნება, რომ არ მოაკლდება არც ქალაქს და არც სოფლებს, არაფერი საინტერესო, ამას მომავალი გვიჩვენებს.